დამატებითი ძალები გადმოისროლეს. აი მანქანების კოლონა მოდის ძალიან დიდი და სავარაუდოდ არიან პოლიციელები, რომლებიც საპროტესტო აქციის ადგილზე მოდიან სავარაუდოდ. ესენი არის მანქანები, რომლებიც გადაადგილდებიან აქციის მსვლელობის ადგილზე. რა თქმა უნდა, აქ არის ძალიან ბევრი პოლიციელი, თუმცა როგორც წეღანაც დაუწერე, ეს უფრო ასე ვთქვათ, დაცვა კი არა სიმშვიდის, უფრო სათამსჯელო მგონია, იმიტომ რომ აქ არანაირი კანონსაწინააღმდეგო ქმედებები არ არის. გაჩერებულია ტრაქტორი, ხალხი უბრალოდ დგას, პოლიციელები იქვე არიან, თუმცა როგორც ხედავთ, ბევრი მანქანა გადაადგილდება. ესე მგონია, რომ არიან პოლიციელები კიდევ ველოდებით და ასე არც, როგორც ვიცით, არც უშვებენ ბანკში. ასევე შეგახსნით, რომ ადგილობრივების ინფორმაციით ბანკის ხეობაში არ აჩვენებს, ასე ვთქვათ, არც რუსთავი ორი და არც ტევე პირველი, ანუ ოპოზიციური მედია, ეს ინფორმაცია ადგილობრივებმა გვაწოდეს, რომლებიც ჯერ კიდევ სახლში არიან. სიტუაცია როგორც ხედავთ ასეთია, ის ასაშენებლად ტექნიკა მუშაობდა იმ ადგილზე. და ანიცი, აჰა, ო. პენკონიასია. ვაუ. სამხედრო მანქანები არიან. სამხედრო, კი. დამატებითი ძალები, ხო? ისევ მაქსიმალურად ვცდილობთ მშვიდობა იყოს სამწუხაროდ მთავრობას, რომ მაქსიმალურად თავი შეიკავებინათ, ძალის ასეთი დემონსტრირებისგან, თუმცა ჩვენ არ ვიცით, აი რას უნდა ველოდოთ ამ ხალხისგან, ამ დენი პოლიციელისგან, რა საჭირო იყო. ამაზე ინფორმაცია არ გვაქვს, მაგრამ რეალურად სიტუაცია არის ძალიან ძიმე და საშიში. და ეს არის ზუსტად თავრობის მხრიდან, რაზეც ჩვენ ისედაც ინფორმაცია გვქონდა და ვფიქრობდით, რომ თავრობა მაქსიმალურად ცდილობს დასაჯოს საპროტესტო აქციის მონაწილეები და ეს არ არის, ასე ვთქვათ, უბრალოდ მშვიდობის შენარჩუნება, რაზეც ისინი აპელირებენ. ეს არის, წარმოიდგინეთ, ამ ხელა ძალით ჩვენ ალბათ დაკარგულ ტერიტორიებსაც კი დავიბრუნებდით, მაგრამ რაღაც აი ამ ხალხის წინააღმდეგ იყენებენ ამ ძალას, ასეთ ძალას. ეს არის მანქანები, მოკლედ გაზ, ხო, სპეციალური იარაღები აქვთ. შემსადენი გაზისთვის არის მგონი. ეს არის პოლიციის მოკლედ სიტუაცია მძიმეა, ხახმონ. ეს ჩვეულებრივი იარაღია და არანაირი შეიძლება ის резинист хуебс исрис ну а вот мне начнёба албат
ვიცი, უბრალოდ არ მინდა წარმოვიდგინო, ვიფიქრო რომ თავრობა აი ასეთ რაღაცას ჩადის. ხელა კოლონა წარმოიდგინეთ, აი ამ ხალხის წინააღმდეგ გამოყენებული, აი ამ ქალები არიან, ბავშვები არიან და არ ვიცით მოკლედ ამ ხალხის მოკლედ იქით ამ ხარეს რო იყვნენ აქციის მონაწილეები მოდიან აქეთ, ანუ წერდი რომ სამ ადგილზეა აქცია, სამ ადგილზეა დაყოფილი აქცია. იქიდანაც უერთდებიან აქეთ ამხარეს, რადგან ასეთი დიდი კოლონა მოდის და ისინი ემზადებიან რაღაცისთვის. და ჩვენ ჯერ კიდევ მიხედავთ იმისა, რომ ნახეთ მოქმედება, მათი ქმედებები. ჩვენ ჯერ კიდევ იმედი გვაქვს, რომ ამ იარაღს, რაც ავტომატ არ გამოიყენებენ მშვიდობიანი ხალხის წინააღმდეგ, რომლებიც თავიანთ კონსტიტუციურ უფლებას იცავენ, პროტესტს გამოთქვამენ და ეს არის სწორ. მოკლედ, აქ არიან ქალები, ბავშვები, მოხუცები და მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ისინი გაიყვანონ იქით. ემზადებია რაღაცისთვის. ემზადებიან, ჩამოდიან მანქანებიდან, უბრალოდ ალბათ ძალის გამოყენებით ეცდებიან შესვლას. მეორება, ეს არის ის, რასაც ჩვენი ხელისუფლება აკეთებს იმისთვის, რომ კონკრეტულად ერთი ბიზნესმენის, ერთი ინვესტორის ბიზნეს ინტერესები იყოს დაცული. აი ეს არის. დავაი დავაკაროთ, აი ზევით ისმის ხმა, ან ქვევით პოლიციელების მხრიდან ისმის ხმა და რაღაცა ძალიან საშიში. პოლიციელის მხრიდან შეძახილია, დავაი დავაყაროთ. მიგოვდება ძალიან ძიმე სიტუაცია და არ ვიცით, ჩვენი ხელისუფლება აი ამას გკეთებს და იმედი მისგან უნდა გქონდეს, წარმოედგინეთ რამხელა ძალა მობილიზებული, წარმოედგინეთ უბრალოდ ამ მათ წინააღმდეგ. ესენი არიან, მოკლედ იმედია დამიზნებით აი ეს ფიჭი არ მესვის, ძალიან ცუდად იყურება პროცესებს. მოკლედ ყველა იქით მხარეს გადადის, მათ ერიდებიან, ვერთო ძალიან ბევრია, ძალიან ბევრია ჩვენი მთავრობის ძალა მოქალაქეების წინააღმდეგ, საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ. აი ამ ძალას იყენებენ, ამ ხელა ძალას იყენებენ და რა ხდება რეალურად? ჩვენ ვაპროტესტებთ ჰესის მშენებლობას, უბრალოდ პატარა ჰესის მშენებლობას, 5 მეგავატიანი ჰესის მშენებლობა. საუცალ, საუცალ, საუცალად იქიდან მორბიან, შეძახილებია მეთქეს, შეძახილებია. მოკლედ ძალიან საშიში სიტუაცია, ქალები, ბავშვები, მეთქე საუც, საუც. მოკლედ სიტუაცია მძიმეა, მეგობრები, საუც. მადიათ, მადიათ, ე! საუც! მადიათ, ე! საუც, საუც! ვაშ, გიატაშ, საუც, ე! მოკლედ სიტუაცია, მერც ალ მაკ
Lass mal die Tür! Jetzt da mal bitte zusammen. Möchte ein Kamoi kann. Hey, was rollt? Чем сады не газы, да, резины с хуеби. Цалиан цанари ситуация, и копанги с хуебай сана месени. Вау, ше, мади аттали, ай! Нечто чему. Kalebs, da Bauschwebs, Tatski, es soll es möchte. Da Zevidan Modian, Zevidan Israel, nachher Zevidan Zamovidnen, man kann ihn dann. Das Israel. حال به حالتی اخ ما و لیتال سود ما تو خالیش سو حال و لیتال زویدانات ما اینو علقاشی مو اکتیه ساکتیس مو ناتی لیبی تا اگیو بیو ناتی لیبی تا امزاده بیان تان مینو تان ما کیسالا تخیه ما یتا ای کزید که دو می‌دونارم اوس چهکر بیل خالقشی ترم ساده گازیا داشت و رز نیست که یه پسیش شوند زهید هات مختار اگه ام سرلا زهید هات صاریس مسهم ادغیز سات ایفنن چهکر بیل بی سمتی لادی کو اکتیا رگو شو که گید خریدتا آخر کاشته بیستم میشته چیم دام شویده باس ستیلو بن Майята! Увиде, блядь, пир да пир. Да, ваш мне мукрави, рагин на буту. Касси. Давай, касси, экамера. Мукрет, залиен. Там отэвит. Там отсмана, таки там впереди. Шни, это он это. Куда Хамади оттал? Давай, талас. Талар ли, чига? Тате хашпаул, чига? Хедат. خاره شکل بیلپس از روی نخلا. سه ویت هات خدای ما. شنی. Let me have a look. What I was wrong. It's a new chart for.